Kide vart khol mogesalmebit uqurebt kronikas 9-ze. Vin aris Gen-Z taobis tsarmadgeneli, romelits Gushin opozitsiis aktsiaze gamomsvlobs lazers anatebda. Tedo Bitbunovi ambobs rom natsionalma mozdraoba mas bavshoba tsartva dges ki rejimis mskhverplebs amave partia tavis aktivistebtan ertad dasinis. Socialu kselshi Mariam Gaguchadzis videos gavtselebis shemdeg tsnobili gaxta rom Tedo Bitbunovi kamerebs shegnebulot emaleboda, radgan misi vetkmit ar undoda mamistvis tsarsulis umzimesi dghebi განიახლებინა. Bitbunovis mama Mekhandre Mashveli იყო, რომელიც ნაციონალური მოძრაობის დროს განსხვავებული აზრის გამო ჯერ სამსახურიდან გააგდეს, შემდეგ კი ორჯერ ცემით სასტიკად გაუსწორდნენ. ვოლტის ახალგაზრდა კურიერის უმძიმესი ისტორიის შესახებ ვრცლად ქრონიკაში 11-ზე მოგიყვებით. Mi var Mekhandre Mashvelis shvili, romelits tsatsinaaghmdego azris gamokhatvis gamo im rejimma vins dghesak aktsia chaatara, jer samsakhuridan gamoagdo, mere orjer sastikat tsema. Ghmertman u gamoatsevinos im akhalgazrdebs vins vitom Evropis motkhovnit natsebma dghes miiqvanes. Nurts Shimshili da Nurts Natsemi mamis tsremliani da sisxliani tvalebis nakhva. Magaze sashineleba ar arsebobs damijeret. Sikvilze uaresia, mteli tskhovreba ar amogivo tvalebidan maseti rame. Da lazers ruanatebdi rato daimale mereo. Rato da mamachems ar mindoda davinakhe tkveni deda მედა ჩემმა ძმაკაცებმა რომ შემხედეს მოხურულ პლეცს ვიფარებდი, იმათმაც გადაიფარეს და მოერიდნენ კამერებს. წესით ცოცხალს არ უნდა გატარებდეთ ქუჩაში არც ერთ ისეთი მწარე ბავშვობა მანახეთ. Მაგრამ მაგით კიდევ უფრო არ მინდა ჩემი ოჯახი გავამწარო და გავაუბედურო. Ბოდიში ჩემ მეგობრებს ვინც ძალიან უხერხულში ჩავაგდე და კიდევ ყველა სხვას თუ ისინიც რაღაცნაირი დარტყმის ქვეშ აღმოჩნდნენ ჩემი ამ მოქმედების გამო. Და ჩემ ოჯახს კიდევ ძალიან დიდი ბოდიში ასეთი რაღაცის დაწერა რომ მომიწია და ამაზე კიდევ ზემოდან ვანერვიულებ. Არჩევნებამდე ერთი კვირით ადრე წაგებული არჩევნები, ასეთი ამ მართული გუნდის შეფასება აქციაზე, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციების და ოპოზიციის ორგანიზებით გუშინ ჩატარდა. ქართული ცნობის წევრები ამბობენ, რომ ევროპულ ღირებულებებთან აქციის ორგანიზატორებს არანაირი კავშირი არ აქვთ. Ხალხი მთელი საქართველოდან ჩამოიყვანეს. 4 პარტია და მთელი მდიდარი NGO სექტორი აორგანიზებდა და ბოლოს მაინც გამოუვალი მდგომარეობით დაამთავრეს. ვინ ექაჩებოდათ ჩაეტარებინათ რუსთაველზე, ცოტა მეც გამოაჩენდნენ. არჩევნები არჩევნებამდე ერთი კვირით ადრე წააგეს. ასეთი ჯერ არ უქნია არავის. ევროკავშირთან და ევროპულ ღირებულებებთან ამ ადამიანებს საერთოდ არანაირი კავშირი არ გააჩნიათ და ყველაზე დიდ დისკრედიტაციას დღეს ვინც უწევს ევროპას, ევროპულ მომავალს, არის ზუსტად ეს ადამიანები. ჩვენთვის ღირებულებებია მთავარი და არა ეს ბინძურები, რასაც ესენი კადრულობდნენ და კადრულობდნენ ხელისუფლებაში ყოფნის დროს. Და კატეგორიულად მიუღებელია ისიც, რომ იმ სიბინძურეებს, რასაც ესენი წლების განმავლობაში ახორციელებდნენ, დემოკრატიის შუქურად გვიფასებდნენ. Და ამის შემოტენვას, ბოდიში ჟარგონში შემოტენვას ცდილობდნენ საზოგადოებისთვის, რომ თურმე ის იყო ნორმა, რომ ახალგაზრდები ქუჩაში დაგეხოცა, პატიმრები ციხიდან გამოგეყვანა, ფურცელზე დაწერილი ჩვენება უნდა შეეჭამა, გადაესკოჩათ, გაეპატურებინათ ავტომობილებზე, თურმე ეს იყო დემოკრატიის შუქურა, ამას გვეუბნებოდა. Ეს არის უბრალოდ ლიბერალური ფაშიზმი, რომელიც დემოკრატიით შენიღბას ცდილობენ. ხმამაღალი განცხადებაა ძალიან. ქართული მარში, ქართული მსვლელობა, ქართული ზოგადად და არა მარტო ქართველების, ყველა ადამიანის, ვისაც უყვარს საქართველო, შედგა 17 მაისს და ჩვენ დავინახეთ რეალურად ქართველი ხალხის სადგას და როგორ დგას, ვის უნდა მშვიდობა და ვის უნდა დესტაბილიზაცია. ჩოხაში ჩაცმული და გამოწყობილი ტრანსგენდერი მოუწოდებს ქართველ ხალხს, რომ ქართული ოცნება, ქართულ ოცნებას უთხრან უარი და ასე წავიდნენ ევროპაში. ასეთი შეურაცხყოფები ჩვენი ქვეყნის ინტერესების ღალატით, ჩვენი იდენტობის ღირსების შელახვით, ჩოხის შეურაცხყოფით, თუ უნდა ვინმეს რომ ევროკავშირში შევიდეს, ეს მათი საქმეა, მაგრამ ქართულ ხალხს გვინდა რომ ღირსეულად ორფეხზე დგომით ვიყოთ, თანასწორი ვიყოთ ყველას წინაშე და ამ ნაბიჯებით შევიდეთ ევროკავშირში და არა ქართული ჩოხის შეურაცხყოფით. Საქართველო ირჩევს ევროკავშირს. Რამდენიმე დღიანი სრული მობილიზაციის შემდეგ ამ სახელწოდებით თბილისში ოპოზიცია მათ მხარდამჭერებთან ერთად თავისუფლების მოედანზე შეიკრება. აქციას შეუერთდა თბილისი პრაიდი. სერაზე სიტყვით გამოსულთა შორის იყო სალომე ზურაბიშვილიც. ტრადიციულად აქციაზე მრავლად იყო მიხელ სააკაშვილის გათავისუფლების მოთხოვნის ბანერები და შეძახილები. ეგრეთ წოდებული ევროპის მარშზე მისულმა რადიკალებმა კვლავ გამოავლინეს არაევროპული სახე და მედიის მიმართ აგრესია გამოხატეს.
Demida akedan bir marta Maya Santos. Maya, dres imedi maxi kreba sheni gamarjvebis dre. Minda bir marta Volodymyr Zelenskis. Akedan, tvengan, da utkhrano chven vitsit. Ro ibzvis chventvis. Da ikneba gamarjvebuli. Ca ertă ceva pe Europa și ce-n vicnebit iseti partneri, da iseti mogau șire, dogorit arți da esi zbrebat. Pes, ce-n, ce vicribet imisat visram, ce-n, da sau leu partneri, ce-n, mogau șire, megobreps, ide verhal da vana hot, rom cartveli, halhi, mis istoriul arceva. Dacă nu crei în alăsenet, vedeți că trebuie să începem din mart ca ușurit. Sigurul stă cu un istebatit. Are cel de primul craniosul care să se lupte. Როგორც მოსალოდნელი იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც გუშინდელ აქციას გამოეხმაურა, ოპოზიციის გულშემატკივარი მიხაილ როთი იყო. Მან ორგანიზატორებს მადლობა გადაუხადა და დაწერა, რომ ქართველები კვლავ ქმნიან ისტორიას. Არასამთავრობო ორგანიზაციებისა და ოპოზიციის მიერ დაგეგმილ აქციას სოციალურ ქსელში ეხმიანება საფრანგეთის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი საქართველოში. შერას გარსი სოციალურ ქსელში გამოქვეყნებულ ფოტოსთან ერთად წერს, რომ ასე გამოიყურება კვირა შუადღე საქართველოში. Martul Gunci ამბობენ, რომ საომე ზურაბიშვილის მიმართ საზოგადოების უნდობლობა ყოველი განცხადების შემდეგ უფრო მძაფრდება. Ამჯერად საქმე ეხება ფაქტს, როცა ევროკავშირის საელჩომ ზურაბიშვილის სიცრუეში ამხელა. Უფრო კონკრეტულად, ზურაბიშვილმა თქვა, რომ ევროკავშირის ელჩი მხარს უჭერს ქარტიას, რომელიც დროებით მთავრობას და რიგალოში არჩევნებს ითვალისწინებს. Ქრონიკის კითხვის საპასუხოდ საელჩო კი წერს, რომ ქართული არჩევნები სრულად ქართველი ხალხის ხელშია. Ევროკავშირი არ არის ჩართული საპარლამენტო არჩევნებში და არცერთ პოლიტიკურ პარტიას მხარს არ უჭერს. Salome Zurabishvili, arasando adamiania, როგორც პოლიტიკაში, ასევე საერთაშორისო ურთიერთობებში, ის პირადი საუბარი, რაც შეიძლება მართლაც შედგა ევროკავშირის ელჩთან, მან გამოიტანა სააშკარაოზე და მოუწია ევროკავშირის მისიას საქართველოში განმარტებების გაკეთება. Მეორე საკითხია თავად, რა წერია ამ განმარტებაში და რა განმარტება გაკეთდა, რა თქმა უნდა იმას არავინ აღიარებს და არავინ იტყვის, რომ ასე ღიად ხდება საქართველოს არჩევნებში. Ჩართულობა ეს განცხადებაც, რომელიც ზურაბიშვილისგან მოდიოდა, ემსახურებოდა ერთადერთ, რომ საზოგადოებაზე მოხდეს გავლენა, თითქოს დასავლეთი მხარს უჭერს კონკრეტულ პოლიტიკურ ძალებს, გვიგულისხმება ამ შემთხვევაში ოპოზიცია და არ უჭერს ხარს ქართულ ხალხს და ქართული ხალხის მისწრაფებას. Აქედან გამომდინარე, ელჩის პასუხი იყო სრულიად ლოგიკური. 26 ოქტომბერს ქართული ხალხის და ქართული ოცნების გამარჯვების მერე ჩვენ ველოდებით ძალიან სერიოზულ გადატვირთვას, როგორც ევროკავშირთან, ასევე ამერიკასთან. Cartul este bine spărdăm cei care se bebem telecoac mesmăște bine grăzel de băm. Nu se coase ma martul partii este un doba am jurat câte ce la gode xigam uți xade sendan tu senis mi-am tăuri examenile am xaldum șuida bine chiar se bine de câtil dreo bine europiscan. Calke center și șecre bine tăt ina xigam uți nen rănne tămun amună șulic gupi gupilendi inun sab bedia șulida mare coe pralice. Ჩვენ გვინდა მშვიდობა, მშვიდობით ევროპაში, ქართველობით ევროპაში. აი ესეთი მშვიდი წამინდა, რომ ყოველთვის მუდამ ჟამს დაკურებდეს ზევიდან. Თავარი გზავნილი ისაა, რომ მოუწოდოთ მოსახლეობას, რომ 26 ოქტომბერს ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები და სწორი პოზიცია რომ დააფიქსირონ ჩვენი მშვიდობიანი მომავლისთვის. ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის დღეს არის მშვიდობა. Ჩვენ და ქართული ოცნება არის მზად, რომ შეინარჩუნოს თავის ქვეყანაში მშვიდობა. Მშვიდობა, კეთილდღეობა, ყველაფერი მნიშვნელოვანია ჩვენთვის. გამარჯვება ყველაფერში ქართულ ოცნებას. ჩვენ, რა თქმა უნდა, მთავარი გზავნილი გვაქვს მშვიდობა, უჭერთ მხარს ქართულ ოცნებას და ყველაფერს კარგს უსურვებთ ჩვენ ქვეყანას. მშვიდობა მნიშვნელოვანია სრულიად საქართველოსთვის, მსოფლიოსთვის და ევროპისკენ წინ მშვიდობით.
Cartul Oțnebis Sarcino Campanii Spargleb și activurat mim din Areops și a hădrăbit Didubis Raion și Monsahleobas Didubis Delegate Gheorghe Volske, ștabis Hemțoanele Irma, Saura Dașuri de majoritar deputate Ghevici Hartășuri și Ahneni sau pe Suhada Shogamoț Oopse, a săveți Ine Sarcino Campanii Spargleb și dacă ecmul activă pe psa. Ce trebuie le bea Ariana Cauri? Monsahleoba, Hardam ce rebiți iritat, Ariana se te bețuiți. Cer gada uți pe telepși. E tuleba tomța, garbă uți în tan mimarteva și mi-o picro pe urisa ertovac. Aset categorie este halfanat. S-au gândat cu elas cargate spis, a probleme obisnuite așa de gaci, nu cu ecane, dar pe creptrum, harda cere, sac mult la urei kneba. Gauțalat informație, birasma, birep tot da ecși, rogori strulli mobilizația, cu ecneba, cu ecne, cu se interesa, bista se țavat, da, aseve, rogor, ca un clau de bit, ola im șemote, la sud de ecși, bitsu și șemdec, rasat și de dacarem, dar e trăulat cu ibereps. Păi s-au grețat, ce nu, campanii sunt programaze, cartul meu sunt programaze, dar am adrăulat im გამოწვევებს შევეხეთ, რომელიც ჩვენი რეგიონის და ჩვენი ქვეყნის წინაშეა. Რა თქმა უნდა, ჩვენ 26 ოქტომბერს ერთად გავაფორმებთ ქართული ოცნების გამარჯვებას. Sfârșitul săcalcomnii șnobis parcă găișnăm. Scăpăse măștăbis parcă romelit 85 hectare gășindă săcătoros dămul care deblobis istoriștit pe lichi armut scobila. Parcă îmi dăci au bubul năgav săcrel să moiți ore susat meris care mustat fi săcalco săm săhurma nișnovanda măștăburi sămușe obișii asrua. Moiți osani acreda sădem năjek sele bisarț cami gânte bisada video metal corobis sisteme be. Mini perburti stadioni cafe mediateca alburti smoidani. Asta urit bădamati dama capșire belim dinare. Ori săpăch maulochidi romelit Hemkis Hevis მიმდებარე სხვადასხვა მიკრორაიონებს ერთმანეთთან აკავშირებს. Ტერიტორიაზე დაირგო 75.000 ძირი სხვადასხვა სახეობის მცენარე. Სამშენებლო სამუშაოები შპს Saba Construction-მა შეასრულა პარკის გახსნისას შეკრებილების განწყობაზე ჯგუფი მიქსტურა ზრუნავდა. Აქ იყო ჩვეულებრივი ანტისანიტარია ნაგავსაყრელი უმძიმესი მდგომარეობა. Როდესაც პირველად მოვედით, არავის არ ჯეროდა, რომ ერთ ჩვენიერ დღეს ეს იქნებოდა ერთ-ერთი საუკეთესო დასასვენებელი რეკრეაციული სივრცე. Ძალიან მიხარია, რომ თბილისში ეს არის უკვე თავისი მასშტაბებით და სიდიდით ყველაზე დიდი პარკი 25 ჰექტარი. Რეაბილიტაციის ფარგლებში მოეწყო ორი საბავშვო მოედანი, ორი სპორტული მოედანი, მინი ფეხბურთის მოედანი, კალათბურთის მოედანი. Ორი საფეხმავლო ხიდი, პარკი გაყოფილია ორ ნაწილად და პარკებს შორის დამაკავშირებელი გვირავი მოეწყო ასევე, მოეწყო ორი ტბა და ტბას შორის დამაკავშირებელი მდინარე. Მინდა მიულოცო ნაზალოდების მოსახლეობას ესეთი მნიშვნელოვანი პროექტის დასრულება. Წლების წინ აქ იყო ძალიან ცუდი მდგომარეობა, კატასტროფული მდგომარეობა, დაჭაობებული ტერიტორია, ქვეწარმავლები. Ჩვენი ამოცანაა ახლა რომ შევინარჩუნოთ ჩვენს ქვეყანაში მშვიდობა, სტაბილური გარემო, რომ ბევრი ასეთი პარკი, დასასვენებელი სივრცე ვაჩუქოთ თბილისს და თბილისელებს. ძალიან მომწონს ეს პარკი, დიდ მადლობას ვთქვი ჩვენ თბილისის მერს, რომ ესეთი ლამაზი პარკი გაგვიკეთეს თემხაზე. Sigmarșe s-a stumnat bode pe gai, s-a stumnat cartul investiției tașen, dar omul este mulțumit, a urmat să te cusmeti milioane de dolari. S-a stumnat bode pe și tau mocrelia, o trei categorii, s-a stumnat de tormeti, o tahit, o tahit, s-a stumnat cu concepții, bari de restaurani. Mai stă buri sa conferenții, dar bazi spa, sauna, sa procedură, o tahit, și de gare au sebi. S-a stumnat concepția de interieri, morgebulia, cartul, cultura, sta adgilu privanceaps. S-a stumnat și ora sam de ademieni, da sa kmebuli, sa idea nato, tahmoci procenti adgilu privimusahlia. S-a stumnat bode pe sacatul. Turismis განვითარების ფონდის და Smart Capital-ის პირველი ერთობლივი პროექტია. Სასტუმროს გახსნის ღონისძიებას პრემიერი და პარლამენტის თავმჯდომარე დაესწრნენ. Დავხადო ფონდ ქართულ ხედები სასტუმრო აშენდა თლიანად ქართული ინვესტიციით 56 მილიონი დოლარი იყო ინვესტიციის თლიანი მოცულობა. Ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ 200-მდე ადამიანი დასაქმდება ამ სასტუმროში და უმეტესობა არის ადგილობრივი მაცხოვრებელი. Რა თქმა უნდა დასაქმების ხელშეწყობა არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი და ასეთი პროექტები არის ამ კუთხითაც ძალიან მნიშვნელოვანი. Მე მინდა მადლობა გადაუხადო ფონდ ქართულს და Smart Capital-ს ამ არაჩვეულებრივი პროექტის განხორციელებაში. Ის განვითარება, რომელიც ჩვენს ქვეყანას ბოლო წლებში აქვს, სწორედ ეს არის შედეგი იმ დათესილი მარცვლისა, რომელიც 12 წლის წინ
დაითესა, როდესაც სახელმწიფომ თქვა, რომ ის მშვიდობით, საკუთარი ინტერესებით მოქმედებით და საკუთარი ხალხის ინტერესებიდან გამომდინარე მოქმედებს და რუდუნებით ნაბიჯ-ნაბიჯ აღწევს შედეგებს. ჩვენ ზრუნავთ იმაზე, რომ საქართველო მნიშვნელოვნად დამკვიდრდეს, მყარად დამკვიდრდეს საქართველოს ტურიზმის მსოფლიო რუკაზე. სწორედ ამ ბიზნესს ემსახურებოდა ეს პროექტი, დაახლოებით 5 წელი ხორციელდებოდა რეგიონის, ასე ვთქვათ, ტურისტული აკადემიის მსახურებაში მნიშვნელოვან როლს ითამაშებს. Განათლების მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტროს ფინანსური მხარდაჭერით ლანჩხუთის პირველ საჯარო სკოლას სრული რეაბილიტაცია ჩაუტარდა. ახლად რეაბილიტირებული სკოლა მინისტრმა ალექსანდრე წულაძემ სახელმწიფო რწმუნებულთა გუნდის მხარეში და ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის მერთან ერთად გახსნა. 800 მოსწავლეზე გათვლილი ლანჩხუთის პირველი საჯარო სკოლის რეაბილიტაციის პროექტის ღირებულება 8 მილიონ ლარზე მეტს შეადგენს. სკოლაში სასწავლო სივრცეებთან ერთად ფუნქციონირებს საბუნებისმეტყველო და კომპიუტერული ლაბორატორიები, სპორტული დარბაზი, ბიბლიოთეკა, სასადილო რესურსები, სოთახი და ექიმის კაბინეტი. სკოლა სრულად არის ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. რეაბილიტირება სრულად არაჩვეულებრივად არის შესრულებული სამუშაოები. წლის ბოლომდე 100-მდე ახალი საჯარო სკოლა გაიხსნება, ანუ ყოველდღიურად თითო ახალი სკოლა შეემატება ჩვენს ქვეყანას. სკოლას ჩაუტარდა სრული რეაბილიტაცია და იგი აღჭურვილია ყველა შესაბამისი ინვენტარით. ადაპტირებულია სპეციალური საჭიროების მქონე პირებისათვის. დიდი მოლოდინით ელოდნენ ამ სამუშაოს შესრულებას ჩვენი მოსწავლეები და მთელი საზოგადოება. გულით მთელი მადლობა მინდა უცხრა ყველა იმ ადამიანს, რომელსაც ელემენტარული წვლილი აქვს ამ სამუშაოს შესრულებაში. ქრონიკა პირდაპირ ეთერში სუსტად ადზე დაბრუნდება. იმედის ეთერს კვლავ იმედის დილა განაგრძობს. მე დროებით გამშვიდობებით.